Bolo monetsiambit spes operatsiis shedega dajreli aris 5 adamiani chota khnis tsin isini prezidentma moinakhulo Mikhail Saakashvili Khudushauris sakhelobis savadmqoposhi imqopeboda sadats 1-1 dajreli imqopeba Zurab Zurabashvilis romelsats pekhi aqs dazianebuli kveqnis pirlma pirma mamatsobistvis madloba gadaukhada Khudushauris sakhelobis savadmqoposhi Gvantsa Papavadze mushobs romelsats akhla pirdaper etershi chavtot Gvantsa upro konkretulad rants ganxadeba gaaketa klinikashe Saakashvilma Tevnis operatsiis shedega dajreli samkhedro dges Mikhail Saakashvilma Khudushauris klinikashe jandatsvis minits Zurab Ch'iaberashvilitan etat moinakhula prezidenti misi jamtelobis mdgomareobit dainteresda da piradat gaesaobra mis mkurnal ekimsa da ojakhis tserobs Saakashvilma dajrel samkhedros tavdedebisatsvis madlobats gadaukhada da ganatskhada rom soret misi sisotskhis gadarchenas sheetsira samkhedro ekimi Vladimir Khvedelidze misi ganatskhadebis soret aset mamats adamianebze dges dges Saakartvelo ყველანი ძალიან ნერვიულობთ, იმიტომ რომ ეს იყო სადღაც ეს შენ დაიჭერ სადღაც 5:02-ზე ასე და თილის 6-ის ნახევარზე მითხრეს სადღაც რომ ჩამოვიყარეთ. და სულ ეს ყოველ თქვენ თუ ჩეთხერ გამაცადა სადა პასუხს ვერ მოგვიგებდი, ხო? ძალიან რთული ოპერაცია, იმიტომ რომ ყველაზე შორეულ წერტილში გადაისვა ხეობის მეორე მხარეს იქ აფეთქდა ნაფზე და ეს იყო რამდენიმე საათიანი ოპერაცია ხელით ტარების ცეცხლის ქვეშ. და აქ იყო ძალიან ბევრი ადამიანი და ის ჯგუფები, რომელიც ამაზე მუშაობდნენ, იქიდან დამატებით 2 ადამიანი დაიჭრა და ექიმი ლადო ხვედელიძე ამას შეეწირა. და ადამიანი, ვინც მიდიოდა იმისათვის, რომ იყო იქ, რომ პაციენტი გადაერჩინა, პაციენტი გადარჩა, პაციენტის მაგივრად ის დაიღუპა. ეხება თავად დაშავებულს ეს ადამიანი არის 2008 წლის ომის მონაწილე 26 წლის ზურაბ ზურაბიშვილი მას ყავს ორი შვილი და მეუღლე დღეს მიხეილ სააკაშვილი გამოეხმაურა იმ ადამიანებს ვინც მისი თქმით დევნის ოპერაციას დადგმულად აფასებენ ამ დღეებში ის ტვინ მოგრეცილი ხალხის უნდა ალბათ შეიძლება პასუხისგზა დაჭავთ მაგრამ იმ ხალხს ვინც საკუთარი ღირსება არ გააჩნია და ამიტომ დარწმუნებულია რომ სხვას არ აქვს ღირსება და ყველაფერი გონია დადგმული, ჩაწყობილი, ყურით მოთრეული, ყველაფერი გონია, რომ ეს არაფერი არ არის, იმიტომ რომ თვითონ კიდევ ერთხელ მომრობ არ გააჩნიათ ღირსება და ვერ წარმოუდგენიათ, რომ შეიძლება ადამიანს უყვარდეს სამშობლო, შეიძლება ადამიანი სამშობლოსთვის წირავდეს თავს და იყოს ნამდვილი გმირი. დღეს დილით ჯანდაცვის მინისტრმა ასევე კომენტარი გააკეთა დანიშნული დაშავებულების შესახებ მისი განცხადებით ხუთივე დაჭრილის ჯანმრთელობის მდგომარეობა ამჟამად არის სტაბილური და ისინი მკურნალობის კურსს განაგრძობენ მისივე განცხადებით ყოველი შემთხვევისთვის პაციენტების მისაღებად სრულ მზადყოფნაში არის თელავის საავადმყოფო და სასწრაფო დახმარების სამსახური ხუდუშორის სახელობის საავადმყოფოდან გვანცა პაპავაძე საუბრობდა გმადლობთ გვანცა